როგორც საზოგადოებას მოიხსენმა, პარლამენტში უკვე სამი კვირა აქტიურად მიმდინარეობს მუშაობა ევროპული საბჭოს მიერ განსაზღვრულ 12 პრიორიტეტზე. Საკითხებზე სამუშაოდ პარლამენტის ძირითად კომიტეტებად განისაზღვრნენ იურიდიულ საკითხთა, ადამიანის უფლებათა, საპროცედურო და თავდაცვისა და უსაფრთხოების კომიტეტები, ასევე გენდერული თანასწორობის საბჭო, რომლებიც უკვე შეუდგნენ მუშაობას. Amastan, procesul inclusivului, uzmanul s-a ocupat, comitetele mas, șase ani s-au mimat ulebit, șeknes, samușauci gupebi. S-a zgadat bas, șevac se neprob. Samușauci gupebi, ca ha od parlamentis, reglamentis, gatvali stineboli, sa parlamentul s-a cmenulis instrumenti, promet zgamui că nema samușauci procesi, samokalako s-a zgadat bis, de expertebis, chartistus. Trei domareobi, chatarda comitete bis, de samușauci gupebi, șuidmetis hdoma. Sagitrebis natoze, ucui arsov, piruela de ședegebi, ase magalitat. Recomandațiile მეორე puncte, să parlamentu zedam credulova. Suldeba zedam credulova, s-ar sebuli mecanismi, analizi, romli s-ar putea zed, samo șoareci cu pigani, hilas, mati, gamu, jobe, se lișe, s-ar zeolo webs, ta ozda e, septembrie, da, inițiere, sulebebis proiect. Recomandațiile sunt mesame puncte, s-ar samartu reforma. Samo șoareci cu pigani, s-ar parlamentu cu pigani, smie, rucă, s-ar modgeni, n-a șepa sebis documente, bi, romli, samo calcul sector, ca ganfu, s-ar putea zed, ucă, unda gahtes, s-ar samartu reformi, strategii, șemușavebis, და საკანონმდებლო ცვლილებების ინიციირების საფუძველი. Რეკომენდაციების მეცხრე პუნქტზე გენდერული თანასწორობა. Სამუშაო ჯგუფში სახელმწიფო უწყებებისა და სამოქალაქო სექტორის აქტიური მონაწილეობით შეთანხმდა იმ საკითხთა წრე, რომელზეც გაიმართება დეტალური მსჯელობა და 5 ოქტომბრამდე დაინიცირდება შესაბამისი კანონპროექტი. Რეკომენდაციების მე-11 პუნქტზე მართლმსაჯულების პროცესში ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს პრაქტიკის პროაქტიული გამოყენება უკვე შეიქმნა კანონპროექტების პაკეტის პირველადი ვერსია, რომელიც სამუშაო ჯგუფში საბოლოო განხილვის შემდეგ გრაფიკის შესაბამისად 1 სექტემბრამდე დაინიცირდება. Კომიტეტების და სამუშაო ჯგუფების საქმიანობაში აქტიურად მონაწილეობს 8 საპარლამენტო ჯგუფიდან 5, კერძოდ ქართული ოცნება, გირჩი, ევროპელი სოციალისტები, მოქალაქეები და საქართველოსთვის. Საპარლამენტო ფორმატში მუშაობაზე უარს აცხადებს 3 საპარლამენტო ჯგუფი: ნაციონალური მოძრაობა, ლელო და სტრატეგია აღმაშფოთებელი. Როგორც საზოგადოებისთვის ცნობილია, რამდენიმე დღის წინ თბილისში ვიზიტით იმყოფებოდა ევროპარლამენტის საგარეო კომიტეტის დელეგაცია, რომელმაც ერთი სხვი მოიწონა საქართველოს პარლამენტის სამუშაო გეგმა 12-თან დაკავშირებით და მეორე სხვი დაჟინებით მოუწოდა ნაციონალურ მოძრაობას, ლელოს და სტრატეგია აღმაშენებელს ჩართული იყვნენ პარლამენტის მიერ შექმნილი სამუშაო ჯგუფების საქმიანობაში. ამის საპირისპიროდ ბოლო დღეები ხედავთ, რომ ნაციონალურ მოძრაობამ და მასთან დაკავშირებულმა ლელომ და სტრატეგია აღმაშენებელმა ნაცვლად საკითხებზე საპარლამენტო ფორმატში ერთობლივი მუშაობის შექმნეს საკუთარი პარტიული ფორმატი. უფრო მეტიც, ისინი სექტემბრიდან აანონსებენ პოლიტიკურ რადიკალიზაციას და ქუჩის აქციებს. ნათელია, რომ ტექნიკური მთავრობის ჩავარდნილი პროექტის შემდეგ ოპოზიციის ეს რადიკალური ნაწილი ახლა ტექნიკური პარლამენტის პროექტზე გადაერთო, რაც არის ხალხის მიერ არჩეული პარლამენტის დელეგიტიმაციის მცდელობა და კონსტიტუციურ წესდგომილებასთან სახიფათო თამაში. Ამასთან, მსგავსი პოლიტიკური თვითშემოქმედება აღვივებს პოლიტიკურ პოლარიზაციას და პირდაპირ ეწინააღმდეგება ევროპული საბჭოს მიერ დასახელებული 12 პუნქტიდან პირველივეს დეპოლარიზაციას. Მოხარული ვარ, რომ მოვისმინე რამდენიმე არასამთავრობო ორგანიზაციის, პარტიის და საერთაშორისო აქტორის შეფასებები ამ სამპარტიული კოალიციის მიერ წამოწყებული პროცესის დესტრუქციულობასთან დაკავშირებით. მნიშვნელოვანია, რომ პოლარიზაციის გაგმავებისკენ და პარლამენტის დელეგიტიმაციისკენ გადადგმული ეს ნაბიჯი დასაწყისშივე მკაფიოდ შეფასდეს, როგორც სამოქალაქო სექტორის, ისე საერთაშორისო აქტორების მხრიდან, რათა ხალხის მოლოდინის საპირისპიროდ არ მოხდეს ევროკავშირში ინტეგრაციის პროცესის დისკრედიტაცია და არ წახალისდეს რადიკალური დღის წესრიგი. Მე, როგორც პარლამენტის თავმჯდომარე, დავაკვირდები ამ შეფასებების დროულობას და სიცხადეს. საქართველოს პარლამენტი მრავალპარტიულ ფორმატში და სამოქალაქო საზოგადოების ჩართულობით განუხრელად გააგრძელებს დადგენილი გრაფიკის შესაბამისად მუშაობას და უზრუნველყოფს წინასწარ განსაზღვრულ ვადებში ყველა კანონპროექტის ინიციირებას. მადლობა. Თავისთავად,
ყველაზე მნიშვნელოვანი არის, რომ ყოველთვის დაუბრუნდეთ იმ დოკუმენტს, რომლის საფუძველზეც მუშაობს პარლამენტი. ეს ახლავს ის 12 პუნქტიანი რეკომენდაციები, სადაც სასამართლოსთან დაკავშირებით ორი მომენტი არის მნიშვნელოვანი. პირველი არის რეკომენდაციები, შემუშავებული იქნას ჯერ სტრატეგია სასამართლო რეფორმის და შემდეგ ამ სტრატეგიის საფუძველზე შემუშავებული იქნას შესაბამის პროექტები და განხორციელდეს საკანონმდებლო რეფორმა. Თქვენ იცით, რომ ჩვენი გრაფიკის მიხედვით სტრატეგია შემუშავებული იქნება 1 ოქტომბრამდე, ხოლო 1 ნოემბრამდე დაინიცირდება შესაბამისი ცვლილებები. Ჩვენ იცით, რომ ეს პროცესი ჯერ კიდევ თებერვალში დაიწყეს, ამიტომ გარკვეულწილად იყო უკვე წინ წასული ეს საქმიანობა. ამ სამუშაო ჯგუფში მოხდა უკვე საპარლამენტო ჯგუფების მიერ საკუთარი წერილობითი ანალიზის და შეფასების წარმოდგენა. იცით, რომ ქართულმა ოცნებამ და მოქალაქეებმა წარმოადგინეს, დღეს 2 საათზე იმართება სამუშაო ჯგუფის შეხვედრა, სადაც ამ მოსაზრებების გაცნობის შედეგად იქნება დღეს ასთა გაცვლა, რაზე არის თანხმობა, რაზე არ არის თანხმობა და რა არგუმენტები არსებობს. ეს არის სწორედ ის პროცესი, რომელსაც ჩვენგან მოელის ევროკავშირი, რომ ეს იქნება ფაქტებზე, არგუმენტებზე დაფუძნებული საგნობრივი დისკუსია, რომლის საფუძველზეც იქნება მოძებნილი გადაწყვეტის გზები. სინამდვილეში, თუკი ჩვენ ვიქნებით გულწრფელი საკუთარი თავისუფლება და პროცესების მიმართ, ნახავთ, რომ პრობლემა არის იმაში, რომ ნაციონალური მოძრაობის სამეურს, ნაციონალური მოძრაობას, დელოს და სტრატეგია აღმაშენებელს და დანარჩენ პარტიებს პარლამენტში ჩვენ გვაქვს სხვადასხვა მიზნები. იმ პარტიების მიზნები, იმ ხუთი საპარლამენტო ჯგუფის მიზანი, რომელიც ჩართულია ამ საპარლამენტო პროცესში, არის კანდიდატის სტატუსის მიღება, ხოლო ნაციონალური მოძრაობის სამეულის მიზანი არის ხელისუფლებაში მოსვლა. აი ეს არის ფუნდამენტური სხვაობა მიზნებში და რა თქმა უნდა, როდესაც თუკი საქართველო მიიღებს კანდიდატობის სტატუსს, ეს პირდაპირ ეწინააღმდეგება ნაციონალური მოძრაობის სამეულის ინტერესს და აქედან გამომდინარე ხედავ ჩვენ იმას, რომ ხდება ყველანაირად ტორპედირება პროცესის, რომ რამენაირად შეიქმნა სურათი, რომ საქართველოში თითქოს არის უთანხმოება რაღაც საკითხებთან დაკავშირებით და ამითი საბოლოო ჯამში დააზიანონ კანდიდატობის პერსპექტივა. საერთო ჯამში მე ეს არაერთხელ აღმინიშნავს და კიდე მინდა ხაზი გაუსვა, იმიტომ რომ აქაც ხედავთ, რომ ამ მთლიანად ამ დისკუსიაში არის გულწრფელობის ნაკლებობა. სინამდვილეში ის, რაც აღნიშნა, როგორც გახსოვთ, ეუთო ოდირმა საკუთარ დასკვნაში ადგილო თვითმართველის არჩევნებში, გახსოვთ რა თქვა ეუთო ოდირმა. მან თქვა, რომ სამწუხაროდ საქართველოში მედია ცეული არის პოლიტიკურ აქტივისტად. აი ეს არის საერთო ჯამში, ასე ჩვენ ხედავთ, მათ შორის ბოლო ორი დღე ჩვენ ხედავდით ცილისწამებულ კამპანიას, რომელიც გუშნომის კულმინაცია იყო გუშის, სწორედ იმ დასმული კითხვის ფორმულირები და მინარ, რომელშიც შიგნითვე იყო ჩადებული პასუხიც, შეურაცხყოფაც, ცილისწამებაც, დისკრედიტაციაც, კლიშირებაც, ყველაფერი. ეს იყო ალბათ ასე ვთქვათ მაგალითი იმისა, თუ როგორ ხდება პროპაგანდისტური ინსტრუმენტების გამოყენება მედიის მეშვეობით. ეს არის სამწუხარო ფაქტი. და სამწუხარო, ამაზე უფრო მეტად სამწუხარო არის ის, რომ ნაცვლად იმისა, რომ გაუსწოროთ ამას თვალი, ვაღიაროთ ის პრობლემა, რომელიც ქართულ მედიაში არსებობს, ის პრობლემა, რომელიც გულისხმობს, რომ ქართული მედია, ეთიკური ჟურნალისტიკა, სამწუხარო მედიის დიდი ნაწილისთვის უკვე აღარ არის საერთოდ ტერმინიც კი, ის, რომ მედია, როგორც ეუთო ოდირმა აღნიშნა, მედიის დიდი ნაწილი, ან ნაწილი ყოველ შემთხვევაში არის ქცეული პოლიტიკურ აქტივისტად და ამით არის ჩვეულებრივი პოლიტიკის მონაწილე და განსაზღვრელი და აქვს ასე ვთქვათ გარკვეულწილად პარტიული ინტერესების გამტარებელი,
Soret es khni sabulo jamshi garemos romelze chven saubrovit matchoe samikoris tsin rodesats tkvit rom depolarizatsiistvis mishnolovani aris ritorikis sherbileba amisken moutsode chven qolas da nakhet rom samtsukharo opozitsiis natsili alaqva ambavshi am sakitshi mediis natsili aratu aqva am sakitshi bolo samikvira chven khelat nakats pirdapir dezinformatsiis tsilis tsamebis da matchoris zizghis enis gavtselebis mediis sashvalebit amitom მე ერთადერთ რამეს მოუწოდებ მედიას, რომ ნაცვლად იმისა, რომ შეაბიჯონ პოლიტიკის სფეროში ის ჟურნალისტური სტანდარტი, რაც არის და ჩვენ ეს ნახეთ გუშინდა, მართალია რაღაც ნაჩქარევი შეფასებები მოყვა, მაგრამ შემდეგ მე ვფიქრობ, ბევრმა როდესაც ნახა უკვე დეტალურად როგორი ფორმით იყო ეს კითხვა დასმული, და თქვენც ალბათ ნახეთ, ხომ ამაში არ იყო არაფერი, რაც კი არის რასაც აქვს საერთო ეთიკურ ჟურნალისტიკასთან. Поговорят, ай მე სწორედ ამას საუბრობ, რომ ჩვენ რაც ვიხილეთ, გუშინ ეს იყო ტიპიური პროვოკაცია, რომელიც აგებული იყო ცილის წამებაზე. Ჩვენ ისიც გახსოვთ, ხო, თითქოს და ეს რაღაც კითხვა არსებობს და ლეგიტიმურია კითხვა, არანაირი ლეგიტიმური კითხვა არ არსებობს. Ჩვენ ნახოთ, რაზეა იყო ეს ცილის წამება, რომ ერთ-ერთმა უკრაინმა პოლიტიკოსმა თქვა, რაღაცა დაგუგლა. Ай დაგუგლაზე ჟურნალისტი რა აწყობს თავის კითხვას, დაგუგლაზე მედია რა აწყობს სიუჟეტს. Მე მგონი ეს საჩვენებს სწორედ თუ რამდენად მართალი იყო ეუთო ოდირი, ოდესაც ის ამბობდა რომ სამწუხაროდ მედიის ნაწილი პოლიტიკურ აქტივისტად არის ქცეული. ამ კითხვაში არაფერი არ იყო ჩვეულებრივი, როგორც მისი ისტორიული კონტექსტის გათვალისწინებით, როგორც იმ ადამიანის დამსახურების და როლის გათვალისწინებით, რომელზეც ჰქონდა ამ ჟურნალისტს საუბარი, მან სავარაუდოდ არც კი იცის, ვიზე საუბრობს, რა როლი აქვს დიაკო ბახიძეს ნათამაშები ქართულ ისტორიაში, საქართველოს ისტორიაში, ეროვნულ გამართავისუფლებელ მოძრაობაში, სავარაუდოდ არც კი იცის, ვიზე საუბრობს და რა საუბრობს. აი ეს არის პრობლემა. არანაირი ლეგიტიმაცია ამ კითხვას არ გააჩნდა, კითხვას, რომლის საფუძველიც იყო ერთ-ერთი უკრაინელი პოლიტიკოსი, რომელიც ცნობილი არის საქართველოს მიმართ დეზინფორმაციით. აი ამ კითხვა, რომლის საფუძველიც იყო ამ პოლიტიკოსის მიერ ნათქვამი, რომ მან რაღაცა დაგუგლა. ხომ არის რაღაცა სერიოზულობის მარცვალი მაინც ხონდა იყოს, არა? უბრალოდ რაც შეეხება ვერბალურ, რაც შეეხება გაცვლა გამოცვლას. სწორედ ამაზე საუბრობთ ჩვენ და მათ შორის ირაკლი კობახიძე, როდესაც ჩვენ ვთქვით, რომ მთავარი გამოწვევა ქართული დემოკრატიის და ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა ქართული დემოკრატიის და საღი პოლიტიკური დისკუსიის არის ის მაპოლარიზებული რიტორიკა, რომელიც სამწუხაროდ მათ შორის მედიის მხრიდან არის წახალისებული. ეს არის გამოწვევა და ამას მე ჩავხედოთ თვალებში. და როდესაც ხდება და როდესაც ასე ვთქვათ ვერბალური გაცვლა გამოცვლა მიდის და როდესაც თავად ჟურნალისტები მათ შორის ამ ცილის წამებული პირდაპირ კითხვა ხომ მოისმინეთ ყველა როგორიც ხო კითხვა, გამეორებაც კი რთული არის, იმ ხელა შეურაცხყოფაც, იმ ხელა ცილის წამება, იმ ხელა კლიშე, იმ ხელა დისკრედიტაცია იყო თავად კითხვაში ჩადებული. და გუშინ იყო კიდევაც ასე ვთქვათ ცდელობები, რამენად სხვანაირად აეცნათ, შეცვალეთ ეს კითხვა, ჩადეთ სხვა შინაარსი ამ კითხვაში, სხვა სიტყვები, მიუსადაგეთ საკუთარ თავს ჩვენ ახლობლებს და მე დაფიქრდი, რამდენად არის ასეთი კითხვა საერთოდ რაიმენაერ კავშირში ეთიკურ ჟურნალისტიკას. კიდევ ერთხელ, ეს იყო ჩვეულებრივი პროვოკაცია, რომელიც სხვა შეის არის რეაქცია, თუ შევხედავ ნახავ დღეს მათ შორის პოლიტიკოსების გამოხმაურებას, ნახავ თუ რა იყო მიზანი ამ პროვოკაციის, რომ კიდევ ერთხელ ჩვენ ნახეთ, რომ კიდევ ერთხელ ხედავთ, რომ ასე ვთქვათ უჭირს პოლიტიკურ პარტიებს პოლიტიკური ტემპერატურის აწევა და ამ დროს პოლიტიკური პარტიები, რომელიც თავად დისკრედიტებული არიან, ცდილობენ ხოლმე სხვა აქტორების გამოყენებას. ხან არის ეს მედია, ხან არის არასამთავრობო სექტორი, მედია იყო ერთხელ უკვე ასე ამ კუთხით გამოყენებული სწორედ პოლიტიკური ტემპერატურის ასაცილებლად და დღესაც ნახეთ სწორედ ეს. ამიტომ არის ნაცვლად ზედაპირული მსჯელობისა, მათ შორის ჟურნალისტებს მოგიწოდებთ, რომ ჩახვიდეთ უფრო მეტად ციგნალში და ნახოთ, დაუბრუნდეთ ჟურნალისტური საქმიანობის საწყისს, რომელიც გულისხმობს
ჟურნალისტიკას, რომელიც გულისხმობს იმას, რომ ინფორმაცია მიიტანოთ. Poziția, șefaseba, da, დამოკიდებულება რაღაც საკითხების მიმართ, როდესაც განსაკუთრებით საპარლამენტო ჟურნალისტიკა ზე გვაქვს საუბარი და მე ამაზე მათ შორის პარლამენტის ტრიბუნიდანაც მითქვამს, არა ეს. Ai gadavide sva sakitsia samaide. Pazavide. Patenaze gadavide tsuda. Nochi tanto. Si rato shedi khar, uda gamots ra. Вот гадавиде сва сакитсия виси. Я. Тому вот. Ხო, რაც შეეხება 12 პუნქტთან დაკავშირებით სამოქალაქო სექტორის ჩართულობაზე, ვიცით რომ ამ კუთხით ჩვენ გვაქვს ძალიან მჭიდრო თანამშრომლობა აღმოსავლეთ პარტნიორების სამოქალაქო პლატფორმასთან, სადაც ყველა ეს ორგანიზაცია გაერთიანებული არის, 200-მდე ორგანიზაცია არის და ჩვენ გვქონდა უკვე არაერთი შეხვედრა და ეს კომუნიკაცია გასვლა გამოსვლა და მათ შორის სამუშაო ჯგუფებში მათი მონაწილეობა უზრუნველყოფილია, ამიტომ არის, რა თქმა უნდა, ამ კუთხით ყველანაირი კომუნიკაცია თუ კონტაქტი სამოქალაქო სექტორთან და აქვს ჩართულობის შესაძლებლობა პარლამენტის საქმიანობაში. 12 პუნქტის შესრულება კიდევ ერთხელ. ეს გახლავთ ხელისუფლების პასუხისმგებლობა და იცით, რომ ამ შემთხვევაში კონკრეტულად პარლამენტმა აიღო თავისთავზე ეს პასუხისმგებლობა, რომ შეასრულოს ეს 12 პუნქტი, ამიტომ ვინმეს თუ სურს ამ პროცესში მონაწილეობა, იქნება ეს პოლიტიკური პარტია თუ არასამთავრობო სექტორის, სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლები, არსებობს შესაბამისი პლატფორმები, რომლის მეშვეობითაც მათ შეუძლიათ ჩაერთონ ამ საქმეში. მე რამდენადაც ვიცი ის საკითხებსაც ეხება იმას, რომ თავი ყავი პოლიტიკაში, მაგრამ ამას რო თავი დავანებოთ, გამოძიება იცით რომ მიმდინარეობს, ასევე ეს გამოძიების პრეროგატივა არის, რა ინფორმაცია სჭირდება, ვისგან სჭირდება, როდის სჭირდება, ამიტომ ჩვენ გვაქვს სრული ძობა გამოძიების მიმართ და გამოძიების შედეგებს შევხედავთ. მასალებს? მასალებს ასწორებს. ხო, ეს ამ მასალებში ახალი არაფერი არ იყო, მე მახსოვს რომ თვალწინ ადგილობრივი თვალწინ არჩევნების წინ იყო ზუსტად იგივე მასალაზე საუბარი და მაშინაც საბოლოო ჯამში ვერაფერი კავშირი, ასე ვთქვათ, რეალობასთან ვერ დადგინდა, ხო? საქმე ის იყო, რომ თითქოს დაანონსდა რაღაც უნდა ყოფილიყო, მაგრამ მე მგონი ყველა ნახეთ, რომ ის იყო იგივე მასალები, რაც თითქოს ერთი წლის წინ იქნა გასაჯეროებული. ხადმურა. მე გავიმეორებ აქ გავიმეორებ ამერიკის ელჩის შეფასებას, რომ ნებისმიერ უთანხმოება უკრაინასა და საქართველოს შორის აწყოს მხოლოდ რუსეთს. აქედან უკვე დასკვნები გამოვიტანოთ, ვინც კი არის ამ უთანხმოების ინსპირატორი, ვის საქმეს აკეთებს ესა თუ ის ადამიანი. ამიტომ აქ ზედმეტად რამე შეყოლას უკვე აზრი არ აქვს. ჩვენ ნახეთ სამწუხაროდ, ნახეთ ბევრი შემთხვევა, როდესაც მოდიოდა დეზინფორმაცია საქართველოს ხელისუფლებასთან დაკავშირებით. ვიცით პირდაპირი კავშირები რაც არსებობს საქართველოს შიგნით რადიკალურ ოპოზიციასთან, ასე რომ ეს უბრალოდ სამწუხარო მდგომარეობა, რომელიც ახლა არის და კიდევ ერთხელ უთანხმოება საქართველოს და უკრაინას შორის ერთადერთი ვისაც აწყობს, ეს არის რუსეთი, ნებისმიერი ადამიანი, რომელიც არის ინიციატორი ამ უთანხმოების, აკეთებს რუსულ საქმეს.
უპირისპირეს რაც ყველა ჩვენ შეგვიძლია გავაკეთოთ, ეს არის გვერდში დაუდგეთ საქართველოს ხელისუფლებას იმისთვის, რომ ვაჩვენოთ ერთიანობა ამ საქმეში. Ყოველი ასეთი ნიშნით მოგებით საუბარი, რომელიც სამწუხაროდ ასეთი ტრაგედიულ დროს არის ხომ, როდესაც საქართველოს მოქალაქეების სხვადასხვა ადგილიდან გაწაცება ხდება და მათი უკანონო პატიმრობაში მოქცევა ხდება, კიდევ ერთხელ ხელს აძლევს მხოლოდ ერთ ქვეყანას. ეს ქვეყანა არის რუსეთი. Ამას ჭირდება მხარდაჭერა ჩვენი ხელისუფლების ერთი და მეორე, ჩვენ ხედავთ, რომ ეს არის ახალი გამოწვევა და ეს არის სამწუხარო შედეგი საქართველოს ტერიტორიის ნაწილის ოკუპაციის და იმის, რომ 10,000-მდე რუსი ჯარისკაცი დღემდე იმყოფება საქართველოს ტერიტორიაზე ოკუპირებულ ნაწილში. ეს არის გამოწვევა და ამ გამოწვევას სამწუხაროდ ორი რამ შეიძლება ამ გამოწვევას უპასუხოთ. ერთი, ეს გახლავთ გაძლიერებული საერთაშორისო ზეწოლა, რომელიც ჩვენი მეგობრების დახმარებით საბედნიეროდ გვაქვს და ყოველ ამ შემთხვევაში ხდება ხოლმე ამის გამოყენება, და მეორე, ეს არის მცდელობა იმისი, რომ რაც შეიძლება მალე დახსნით ეს უკანონო პატიმრობიდან ადამიანები და სწორედ ამ მცდელობას ვიცით, რომ შედეგი მოაქვს. რაც შეეხება მეთოდებს, ამას განსაზღვრავს შესაბამისი სამსახურები საქართველოსი და სწორედ ამას ვამბობ. საქართველოს მოქალაქეებმა, რომლებიც პატრიოტულად უყურებენ ამ საკითხს, ნდობა უნდა გამოუცხადონ იმ სამსახურებს, რომლებიც ამ საკითხებით არიან დაკავებული და ჩვენ უნდა ვენდოთ და ისინი ამ საქმეს მიიყვანენ ბოლომდე, რომ უკანონო პატიმრები იქნან გათავისუფლებული. რაც უფრო მეტად ხდება აჟიტირება ამ საქმის, არაფერი გარდა იმისა, რომ ხდება საქართველოს მოსახლეობისთვის კიდე დამატებით მღელვარების შემოტანის მცდელობა, ამას არ მოაქვს. საქართველო არის სახელმწიფო, სახელმწიფოს აქვს თავისი შესაბამისი სტრუქტურები, რომლებიც ასე დროს საკმაოდ პროფესიონალად მუშაობენ და შესაბამის შედეგსაც აღწევენ. ნახოთ, ჯერ დღეს სრულდება განაცხადების შეტანის დრო, ნახოთ, ვინ იქნებიან კანდიდატები, ნახოთ, რა გადაწყვეტილებას მიიღებს კომისია, ნახოთ, რა გადაწყვეტილებას მიიღებს პრეზიდენტი და ამის შემდეგ იმჟებით. ჯერ ნახოთ, ვინ წარმოადგენს პრეზიდენტი, რომ იმის შემდეგ უკვე ვთქვათ ჩვენ ხარ. ანუ შემთხვევები არ არსებობს, ჯერ უნდა დადგეს ფაქტი, პრეზიდენტი უნდა წარმოადგენს კანდიდატები და ჩვენ უნდა იმჟოთ კანდიდატებზე და არა თეორიულად ამის შემთხვევაში. რა თუ გნებავთ, ხო, რაც შეეხება მოქმედი თავმჯდომარის საქმიანობის შეფასებას, რა თქმა უნდა, მე იმას ვაფასებ დადებითად და მათ შორის შეგახსენოთ, რომ აღარ მახსოვს უკვე მე რამდენი ჯერზე გვიწევს ახლა თავმჯდომარის სახლში, თუ არც მესამეა თუ მეოთხე არის, ესეც კიდე სამწუხარო მოვლენა არის ჩვენს პოლიტიკაში და კანონმდებლობაში. მაგრამ თუ გახსოვთ პირველი არჩევის დროს ოპოზიციიდან არავინ არ დაუჭინა მხარი, შენ მეორე ჯერ როცა იყო არჩევა, მაშინაც გახდათ ბატონ კალანდაშვილი კანდიდატი და ოპოზიციიდან მე თუ თქვათ მახსოვს, ნამდვილად დაუჭრეს მხარი. ასე რომ ხედავთ, რომ საერთო ჯამში რომ ადამიანმა საკუთარი საქმიანობით, თუ კი ვინმე თავიდან ქონდა გარკვეული სკეპტიციზმი, რა თქმა უნდა, თავის საქმიანობით, მათ შორის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების ჩატარებით და მათ შორის შუალედური არჩევნების ჩატარებით, რომელიც სხვათა შორის სულად ელექტრონულად ჩატარდა და მათ შორის ელექტრონული რეგისტრატორის და თრილის გამოყენებით, ეს ახალ ცესკოს თავმჯდომარის დამსახურება, რომ მოახერხეს ლოგისტიკურად ამის უზრუნველყოფა, ვფიქრობ შეფასებები მისი საქმიანობის არის დადებითი. რაც შეეხება კანდიდატურას და ცესკოს მომავალ თავმჯდომარეს, ჩვენ დავუდებით პრეზიდენტის შემოთავაზებას ამასთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, ასეთი ფაქტები კიდევ ერთხელ აღვიძებს ჩვენ საზოგადოებაში იმ ემოციებს, რომელიც მას აქვს ნაციონალური მოძრაობის მმართველობის პერიოდთან. აღვიძებს და ახსენებს იმ ავტორიტარიზმს, რომელიც მაშინ არსებობდა, იმ რეპრესიებს, რომელიც მაშინ არსებობდა, ადამიანის უფლებების უხეშდარღვას, რომელიც მაშინ არსებობდა, და ამავე დროს დღევანდელი ნაციონალური მოძრაობის დღევანდელი ლიდერების დამოკიდებულება და ასეთი მიმართულება ჩვენ საზოგადოებას კიდევ ერთი ახსენებს, რომ არაფერი არ შეცვლა თავის არსში, ნაციონალურ მოძრაობაში. ის მეთოდები, რომელიც მათ ჰქონდათ ხელისუფლებაში ყოფნის დროს, ადამიანების დათკუნვის, ის მეთოდები, რომელსაც ისინი ოპოზიციაში
ყოფნითაც იყენებენ ახლა სოციალური თუ სხვა მედიიდან ადამიანების დათკუნვის და გაჩუმების ეს მეთოდები არსად არ წასულა. ეს დღესდღეობით ნაციონალური მოძრაობა არის კლანჭების გარეშე და როგორც კი ის მიიღებს ძალაუფლებას, ის თავის კლანჭებს კიდევ ერთხელ დაგვანახებს. Თავისთავად უსამართლობის დამატებით უსამართლობა არ მრავლდება, უბრალოდ ეს უსამართლობა კიდევ ერთხელ აშკარა ხდება. ჩვენ რასაც ხედავთ, არის სწორედ შედეგი ოკუპაციის და ეს არ არის მხოლოდ ნაწილის პრობლემა აფხაზეთში, ეს არის აფხაზეთში მთლიანად აფხაზეთის პრობლემა, როდესაც ის ოკუპირებული არის უცხო ქვეყნის მიერ. ამიტომ აქაც კიდევ ერთხელ გამოსავალი არის გაძლიერებულ საერთაშორისო ზეწოლაზე და გამოსავალი არის იმაში, რომ ჩვენ ისხრივ ჩვენ აფხაზ დებს და ძმებს ვაჩვენოთ რა პერსპექტივა აქვს მათ ერთიან საქართველოში და რა პერსპექტივა არის ერთიან საქართველოს გარშემო. მოდი რაღაც დავაცვი, აი თქვენ რაღაცებში ყარ დაუცვიე, აი არც ერთი ყარ დაუცვიე, აი მაკრონი თქვენ კოლეგას მოუცვენ, არც ერთი ყარ დაუცვიე. ვერ გეტყვით, მე ახლა ვარ ჩვენ პარლამენტში, ჩვენ ახლა მთავრობაში, ამას დაკავშირებით ვერც მოგახსენებ. დაგიბრუნდები. რაც შეეხება ამ ტიპის ანგარიშებს, რომელსაც მე რა თქმა უნდა ყურადღებით ვაკვირდები, ვინაიდან შეეხება პარლამენტს და გარკვეულ წილად გასაგებია ერთი სხვა გარკვეული სტატისტიკის წარმოება და არითმეტიკა, მაგრამ აქ მნიშვნელოვანია, რომ მანიპულაციის საფუძველი არ გახდეს. რაც თქვენ ახლა ისი ციტირებაც გააკეთეთ, რომ არსებობენ დეპუტატები, რომელიც შეიძლება სიტყვით არ გამოსულან, ეს არაფერს არ ამბობს საერთოდ არ მეტყველებს მათ საპარლამენტო საქმიანობასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ პარლამენტის წევრი საპარლამენტო საქმიანობა არის სხვადასხვა გვარი, მათ შორის ჩვენ ამ მოწვევის პარლამენტში ჯერ კიდევ ყავს მაჟორიტარი წევრები და მაგთ აბსოლუტურად სხვა განრიგი, სხვა ფორმატი, სხვა ფუნქცია. ამიტომ ეს არის უბრალოდ არასწორი სტატისტიკა და შედარება. თუმცა თუ კი სტატისტიკა აინტერესებთ, ერთი სტატისტიკა რაც შეგვიძლია თქვა, რომ მაგალითად ბატონი ლევან ვარშალომიძე, იცით ნაციონალური მოძრაობის წევრი, არათუ პარლამენტის სიტყვით არ გამოსულა, ის პარლამენტის ხდომას არც ერთხელ არ დასწერა, ის კომიტეტის არც ერთ ხმას და საერთოდ შენობაშიც კი არ არის გამოყოფილი, პარლამენტის შენობაში ამალობაში პარლამენტის შენობაშიც კი არ არის გამოყოფილი. და იცით, რომ საპროცედურო კომიტეტმა რეკომენდაცია გაუწია, რომ მას მანდატი შეუწყდეს და ვნახოთ როგორი რეაქცია ექნება არასამთავრობო სექტორს, იმიტომ რომ ჩვენ გვახსოვს წინა შემთხვევები, როდესაც იყო სხვა დეპუტატებთან მიმართებით, შალვან ათელაშვილი მაგალითად, ან ელენე ხოშტარია, რომელსაც ასევე არც ერთი დღე არ ყოფილან პარლამენტში, მაშინ თითქოს და მოყვა კრიტიკა, რატომ შეუწყდა ადამიანებს მანდატი. და ეს არის სწორედ ორმაგი სტანდარტი, როდესაც ერთის მხრივ აბსოლუტურად მანიპულაციურად ხდება წარმოჩენა თითქოს სიტყვით გამოსვლა არ გამოსვლა იყოს გამსაზღვრელი პარლამენტარის აქტიურობისა, და მეორეს მხრივ, როდესაც ადამიანი, რომელმაც ამ შემთხვევაში ლევან ვარშავლომიძეს გულისხმობ, 56000 ლარი მას ხელფასად აქვს მხოლოდ მიღებული ამ პერიოდის განმავლობაში და ერთი დღე ნამყოფი არ არის პარლამენტის შენობაშიც კი. მოკლედ, რაც ეს ესეც გარკვეული ახტივიზმი, რომელიც მოდის ზოგიერთი
parlamentul zogiretis tsevris khvidan ertis khvi gasagebia sheileba vtkvat emotsiurat mara meores khvi kide ertkhel daobrundebit tsinade rats khvi sakartvelos qavs archeuli khelisupleba parlamenti matchoris tavroba tavroba akhurtsieleps qvela sachiro politikas rogorc kveqnis shigit ise kveqnis garet am kveqnis sasiketot da chven khedav rom sakartvelo bolo 10 tsmis gamalobashi aris ertis khvi aris stabilur ganvitarebis gzazirats soret de ocupațiistuis aris mishrolovan imistuis ro chven ocupirebul teritoriul absorbit de MEPS, se va da în acum perspectiva rațiunii acestui an Sakartvelos, stoi tamas, va cătui, dar mi-o rescui, vikneva cu atsuasati situația, tu vikneva, ce ni se sabam sa ministrul sau poltuis, drouli, sajiro, reacția rumelic, handahan, sajaro, handahan, sajaro, araris, handahan, zedaprize, handahan, araris, zedaprize, tavari arisom, cartul halhi, endoba, am taurobis politicas, pola sakartan motiv. Sărgeam ce tu tot așa cu real, ce s bunduane baromelit Samsung harot am să gătesc și ceva. Mete lebiz gândul obașii, ce lebiz tu mușaob de gemen organizația și romet soret Samsung de Caucasus region și Samuel Kotanashi. Reforme bisericești obiți cu dacă avem boli gemenis tauroi scrisă, matchoris soret vika viset programe și chartuli romelit. Musa Martlebis, calificații samaglebas, sunt scopta Hills, Machoris, Sazogarit, Mati, calificații samaglebis, Hri. Dar mi-e Zalian Kalgatvici, Turam Hela, Sulili, Roli, da, Hvatsaliak, America, Shertevu, Statev, Sakartveloshi, Sasamartlo, Sistemis, da, Zogadat, Marsa Djulebis, Ganitarevus. Amito me, Zalian Mikuirs, Romez Bundovaneba, Plau, Shenarčune Buljare, Čuen Movisminet, Musa Martlis, Zalian Zime, Kanshadeba, Imasan Dakavširevitrom. Șesazul sacme conda zetul astan, Mosamartel Zerti, dar meore, șesazul sacme conda discriminatul midgomastan, Mosamartel Smimart, Amaze, Natsulat, Hamčurvale, Ganmartebisa, Samsuharot, Bundovane Bari, Șenarčune Buli. Mek ideea este că, dobor, sculșe matkivari, Americii șerte boli, state bis, chartulobis, Marcajulobis, sistemis, Ganmartebisa, da, vicime, Slebis Ganmalobasi, tu Ramhela. Energia ar șadebului, Americii șertebului, statele bisuhida, n-am sac meșin, nici o lovanie, ce îmi pisați, rom citili armia adges, am dahmarebasta, mi-a dat mecnebo de moldubini, nu am hriu, Americii șertebului, statele bisuhida, ce e fost maximul la cam ceruade, da, tu ki sa ceruade, sa agața galmatele, vizgache teba, macior, sunt musa mahismi mar, pira dat, an sa jarot, am un ahum forma de, izgalmatele, vizgache, tonda, asta e maxul moldubini rom, sa greu sa cute sa ministru, atunda, ta interes de bam, sacrificiu, tu inai de sacrificiu, nu e vorba de sacrificiu, nu s-a martles, tam nișolovani arisom, a craime, bundovani, bada, kitfus, nici nebi, arda, ce se ceni partnerul lui Uhtir Tobis, tu s-a americii și este buștatetan, arizalia nișolovani, e ki de atât, dacă vorbim cu ce matki vari, am partnerul obisa, nimeni din maxom, o prometi gam ceva loba, e kneba, am. Ora, ce e băut, am curățat dacă aș fi tăiat pe urgență, sau ce am și arsevos, statistica, matchul, anticorupțiul, martulele, ramdian, tipicii, anatari, sacratul, supleba, dar arsevos, igive, sau arte șoise, cam ce au văzut, de asta, rating, romelic, ambos, un sacratul, aris, soplio și ormuz, dar mehuti, adguze, corupții, ahmadova, sunt dacă aș fi rebit, test inustreps, eurocapșii, zrvat, eu, cuefanas, ist inustreps asociabil trios sa orive cuefanas, Moldova gahlat, asme ori adguze, asme huti adguze, Ukraina gahlat, ozna me ori adguze, amitom me sartășoizul gamčovos, ucel dirom, mati centralul ofisis, colegul Skaecnu, superiorul Spaulisar, un ECH, corupția este dacă aș fi avut sacet hebs, ta achina gaun dinare, șemde, ca să amuităm, să ajutăm spune. Vergeat, zogada, dacă e heba anticorupție, sacrificiu, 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 sacrificiu,
parlamentში და იქნება შესაბამისი მსჯელობა ამასთან დაკავშირებით, თუ რა შეიძლება გაუმჯობესდეს, ზოგადად თავისთავად რა თქმა უნდა ყველა სისტემა სჭირდება გაუმჯობესება და მეტი სიფხიზლე, მათ შორის კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლას, ამიტომ ნებისმიერ რაციონალურ და გასაგებ დისკუსიაში ჩვენ შევალთ და მზათვალთ და საინტერესოც არის ჩვენთვის. ერთ-ერთი რაც პირადად ჩვენთვის არის უინტერესო, ეს გახლავთ დისკრედიტაცია სახელმწიფო ინსტიტუტების და ამიტომ არის მნიშვნელოვანი კიდევ ერთხელ რომ ჩვენ სახელმწიფო ინსტიტუტების რეპუტაციასაც გაუფრთხილდეთ მაგ კუთხით და ისე წარმოჩენილი თითქოს რაღაც დამოუკიდებელი ან დამოუკიდებელი ინსტიტუტი, არ ვიცი, პროკურატურა გახლავთ დამოუკიდებელი კონსტიტუციური ორგანო, არის კმაყოფილი საერთაშორისო გამჩევალობა მისი მუშაობით, ანუ არ შეიძლება ასე ზედაპირულად მსჯელობა საკითხებზე რომ თითქოს რაღაც სტრუქტურა არის გადამწყვეტი ამ შემთხვევაში, ამიტომ ნებისმიერ საკითხთან დაკავშირებით ჩვენ სამუშაო ჯგუფში გვექნება მსჯელობა და შესაბამის გადაწყვეტილებას მიერ. რაც შეეხება დეკლარაციების ხარვეზების შევსებას, ვერ გეტყვით ახლა ამ კონკრეტულ შემთხვევაში, მაგრამ ზოგადად ვიცი რა და ასე ვთქვათ, პირადადაც მქონდა რა უკვე ერთ-ორჯერ შეხება დეკლარაციის კუთხით, ვიცით რომ არის ხოლმე ხარვეზები, მნიშვნელოვანი ნახოთ ეს ხარვეზები არის განზრახული თუ არის შემთხვევით ვინაიდან არ არის ადვილი დეკლარაციების იმ კუთხით შევსება, რომ არის გარკვეული დეტალები, რომელიც შეიძლება სხვადასხვანაირად იქნას აგებული, ამიტომ კონკრეტულად ამ შემთხვევასთან დაკავშირებით ვერებს ვერ გეტყვით. მთავარი ისე ერთი რამ რომ სხვათაშორის დეკლარაციებს რაც შეეხება, ახლა საქართველო გახლავთ ერთ-ერთი მოწინავე ქვეყანა, რომელიც აღნიშნული არის არაერთ ფორუმზე, რომ საჯარო მოხელეების დეკლარაციის სისტემა საქართველოში არის ყველაზე გამჭვირვალე, ესე იგი ჭარბად გამჭვირვალეც კი იცით, ყველა დეტალი არის ფაქტობრივად იქ მოცემული, ამიტომ და მათ შორის ბოლო რამდენიმე წელია მიმდინარეობს პროაქტიული გადამოწმება დეკლარაციის, ამიტომ ამ გონი ამ კუთხით რამე ხარვეზები არსებობს. უმეს მადლობა.